ქართული ოცნების მეორების კანდიდატის გიორგი ერმაკოვის მხარდასაჭერი მსვლელობა მოაწყვეს ახალგაზრდებმა ქალაქის ქუჩებში. ახალგაზრდა გულშემატკივრებმა სიმბოლურად ბათუმის უნივერსიტეტიდან გიორგი ერმაკოვის მხარდამჭერთა დარბაზამდე მსვლელობა მოაწყვეს. მოგვიანებით კი ისინი კანდიდატ შეხვდნენ და მხარდამჭერთა დარბაზი ოფიციალურად გაიხსნა. ღონისძიებას მთავრობის თავმჯდომარე და ქართული ოცნების კანდიდატის მხარდამჭერები ესწრებოდნენ. ჩვენ ხარს უჭერთ კოალიცია ქართული ოცნების მერობის კანდიდატ გიორგი ერმაკოვს. მსვლელობას ვაწყობთ პარკიდან, 26 მაისის პარკიდან და მივემარჩებით ჩვენ ცენტრალურ ოფისში ქართული ოცნების. ახალგაზრდებმა მოგეხსენებათ, თქვენ ხედავთ, გაერთიანებული მოდის, მხარს უჭერს ქართულ ოცნებას და რა თქმა უნდა უალტერნატივო მერობის კანდიდატ გიორგი ერმაკოვს. ჩვენ გვერდში დაუდგებით ქართულ ოცნებას, გვერდში დაუდგებით გიორგი ერმაკოვს. უდიდესი მადლიერების გზნობით ვარ გამშვალული, როდესაც ახალგაზრდები თავისი ინიციატივით, თავის თანადგომით, თანადგომას გამოხატავენ ზუსტად იმისა, რომ ქალაქში მოხდეს სიახლე, ეთანხმებიან იმ პროგრამას, მოსწონთ ის ხედვები, მოსწონთ ის რახვები, რაც გვაქვს ჩვენ დადებითი ქალაქისთვის განსაზღვრული.